დღევანდელი ჩვენი თემა ძვირფასო დაგლემა ყოველ ჩვენ არ შეგვეძლო რომ ეს თემა არ გაგუკეთებინა. ეს არის საღდგომო სამზადისი. ანუ როგორ ვემზადებით აღდგომას? როგორ ხდებიან საქართველოში სხვადასხვა ქვეყნებში? ნუ კათოლიკურმა ქვეყნებმა უკვე წინა კვირას იზეიმე საღდგომის დღესასწაული. მართლმადიდებელ ქვეყნებში ეხლა კვირას არის ბატონო თემო, გადასარევი ამბავია, ძალიან მიხარია და პრინციპში საერთოდ ძალიან ბევრ ადამიანს განსაკუთრებულად რაც ესეთ კითხვას დაუსვამ ხოლმე და პირადად მეც იგივე აზრის ვარ, რომელიც დღესასწაული წელი და აღდგომა და მე მაგალითად ძალიან მიყვარს განსაკუთრებით აღდგომა და დაბადების დღე ვერ გეტყვი. ო, კარგი, ეხა საჩუქრები რომ მოგდის ბევრი სებიანი ვარ, სებიანი. მე ძალიან. თქვენ უკვე იმ პერიოდში ხადო სებიანები უნდა იყოთ, მაგრამ სულ ესე ვიყავი. გიორგი, ეხა გეტყვი, ჩემი დაბადების დღე არის აგვისტოში, შუაგო 8 აგვისტოში და სხვათაშორის არასოდეს, ვერასოდეს ვერ ვკრიბავდი იმ ადამიანებს, რომლებიც ძალიან მინდოდა ხოლმე, მაგრამ სულ დაფანტულები იყვნენ და ხსულ ხდებოდი რაღაც უცხო გარემოში. ეხლა რა უნდა ვქნა მე? რა უნდა ქნა შენ? აბათო მიხვდეს სიურპრიზი. სიურპრიზი. მინდა გამახალისე. რა გააკეთე? რა გავაკეთე? მოგიმზადეთ სიუჟეტი. ამას ველოდი. წარუშლელი სიუჟეტი თქვენს გონებაში რო არ ვერცხოვრობ უნდა დამამაყო. მე მეკონა იქით გადაყავდი ახლა ხელ და ამოიღე. არა, სიუჟეტი მოგიმზადეთ დიდი სიყვარული, ბევრი ვიწვალეთ, მაგრამ მაინც თქვენთვის და თქვენ ნახეთ აუცილებლად და რა თქმა უნდა სიურპრიზი მარტო თქვენ არა, მაყურებელს. რა თქმა უნდა მაყურებელს უნდა გახარდეს ეს. ხო. აბა ნახოთ რა ხდება. მოგლეთ, მაყურებლებო, ორი დღეა დავდივარ კოლეჯში. ალბათ ცოტათი იცანით ფოტოებით, დერეფნით. ეს არის კოლეჯი იკაროსი. მაგ სერიოზული მოლაპარაკებები, რომ მე სიურპრიზი გავუკეთო გიორგის და მაგას. ისინი ხო ვერ მოიფიქრებენ ამას, რასაც მე მოვიფიქრებ. და საინტერესო, ისეთი ხალხი უნდა გაჩვენოთ ახლა და მე ვიქნები ძალიან ისეთ ამპლუაში, მაგალში, სერიოზულში. მე ცოტა ხნით ვიქნები კულინარი და აუცილებლად გავაკეთებ პასკას. ოღონდ პასკასა და კულით შორის რაღაც განსხვავებები ყოფილა, ამას ჩვენ შევიტყოდ. და მე როგორც მოწესრიგებული ადამიანი, მე როგორც ძალიან საყვარელი, მე როგორც მაკას და გიორგის მეგობარი, თუ რა დროს მეგობრობაა, ახლა მე ის ნერვიულობ, მოვიტანე ძალიან საინტერესო ფორმა. ის ფორმა არის იკარუსში, ეს ფორმაც ვიეთ სხვათა შორის და მე უნდა დავიხურო. ოღონდ დავიხურებ შიგნით შევალ და ესე დავიხურებ. ფორმის გარეშე შესვლა აკრძალულია. სტუდენტთა საყურადღებოდ ეს მე არ მეხება. ნუ ერთი გამონაკლისი იქნება შიგნით რო შევალ, მაშინ ჩავიცვალ, იმიტომ რომ მე ხო მაინც ლამაზად უნდა გამოვიყურებოდე მაკას და გიორგის ჯიბრზე. მოგესალმებით, გამარჯობთ. როგორ ძანდებით? მადლობთ. თავად მე საერთოდ ვარ ყოველთვის ბედნიერი. ხშირად ვამბობ არ ვიცი რატომ, მაგრამ ეხლა ისე ვღელავ, რომ მე რო ეს არ გამომივიდეს, ის ორი საყვარელი პატარა მხეცუკა დამცინებენ და მე არ ვიცი. და თან ის მაღალი, მაღალი გიორგი, ო! ფიქრობს რომ შეიძლება ეს ყველაფერი ჩავარდეს, თუმცა არ იცის. აქედან გამომდინარე, ეხლა მე დაბნეული ვიქნები აუცილებლად. რა უნდა გავაკეთო, როგორ უნდა გავაკეთო ფორმა მოვიტანო, მე მექნება საშუალება ალბათ რომ გამოვიცვალო და რასაც მეტყვით დღეს თქვენ იქნებით შემი უფროსი და შევეცდები ყველაფერი კარგად გავაკეთო. ბატონო, რა ვქნათ ეხლა? ეხლა რომ აქ იყოს მაკა შალიკაშვილი, მე მის თვალებში ჩავიხედავდი და უფრო ლამაზად დავიხურებდი ამ ქუჩს. ქალბატონო, თქვენ უნდა მომეხმაროთ. მე გაგისწორებთ როგორ დაიხუროთ. ძალიან სასაცილო ვარ.
მე მაქ ახლა ორმაგი პასუხის მგებლობა ის რომ გიორგის და მაკას მოეწონოთ ეს ჩემი გაკეთებული პასკა. ბოლო პასკა თუ კურიჩი? კურიჩი და პასკა რა არის? პასკა არის პასხა, ხო არის პასკა, ეს არის ხაჭოთი მზადდება. ხაჭოთი. ხაჭოთი მზადდება ქიშმიშით, ცუკატებით, კვერცხის გულით და შემდეგ იწურება ეს ალიფში იდება და შრალი ძალიან გემრიელი. მომეცი პირობა მომავალ წელს ისე მომავალ და მომავალ წელს მაყურებელს შევთავაზოთ ხაჭოთი პასკა და ეხლა გავაკეთოთ კულიჩი. და საიდან ვიწყებთ? დავიწყებთ ხო? ესა ხელით გააკეთებთ თუ მანქანას? მოდი მანქანას მოვაზელიოთ. ჯობია. არა, მანქანას არა, არა, მე მინდა რომ ხელი გავაკეთოთ. მაშინ სხვა ჯახს მოგიტანთ. აუცილებლად ქვილი უნდა გაიცრას საფუარზე. ეს რამდენია? ეს არის 650 გრამი ქვილი. 650 და ჩვენ ახლა ამზადებთ ერთ კულიჩს. დიახ. აი, ერთ დიდ კულიჩს. ეხა ეს საფუარი ჩაყარეთ. თლიანა? დიახ, დიახ, ეს უკვე გაზომილი ეს არის. ესე რომ მოვაყაროთ თან შუაში ჩაყარეთ ჩვენ. მე თამაში მინდა და არ მაძლებ საშუალებას. შაქარი, შაქარი რამდენი? ცოტა, იცით რატო? ეხა უნდა დააყენოთ აპარა. ანუ საფუარი უნდა ამოვიდეს, ანუ გაფარდეს. აიხსნას, ხო? ამიტომ შაქარი უწყობს ხელს საფუარს კარგად ამჟავებს. ამჟავებისთვის. კარგადაც იხსნება, ხო? ეხლა თუ გჭირდება რძე. რძე გჭირდება 200. მაგრამ რა მაინტერესებს? ამას სოფლებში რო აკეთებდნენ. სადიყო იქ სასწორი რაღაც? გინა ხალხ თუ როგორი საფუარით აკეთებენ? აი ეს პატარა ესენი სომები, სომები ხაშით, კი, ეს არის ძალიან კარგი და ძალიან ჯანმრთელი. მე ვარ ძალიან ნიჭიერი ადამიანი და ესე იგი ეს თქვენ არ იცით ახლა ისეთი სასწაული გამოვა. მეკიც არ ვაპარებ, აი უნდა გამოვიდეს ცოტე. ა, ერთი რამე უნდა შეგიკითხოთ, სხვათაშორის ამას უნდა ერთი 10 წუთი. ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე, მე მაინც ასაკით დიდი ვარ, რომ ცომს რო ზელო, თვალი არ ეცესო, თვალი ჩავარდნა იცის ხოლმე ცომმა და ამიტომ აი ეს ახლა არაჩვენოთ მაკას და იმას, თუ არა ის იმათ ისეთი თვალი აქვს, შეიძლება კადრშიდაც გამოვიდეთ იმათ ტარზი თვალი. მოკლედ გაფუდა ჩვენი ზომი და რასასწაულები დაემართა. ეხლა ბავშვები ზელ უკვე. არა, ეხლა უნდა ამას ჩავაყაროთ კაესა დარჩენილი რაც არის. თლიანა? შაქარი. აი ეს ესე თუ შეგხვდება. ებატონო. ესე. მე ძალიან მინდა თქვენ მე თან მაკვირდებოდეთ და მე ანალიზი გააკეთოთ მე როგორ ვაკეთებდი ამას ყველაფერს. ეხლა მარილი. მარილი ნახევარ კოვზე. ეს რა საინტერესო კოვზებია, ესეთი არ მინახავს. საზომი კოვზი. ესა მე. შემდეგ კვერცხი. ეს კიდე დიდხანს? ნა, მას უნდა ძალიან დიდხანს ზელო. ой მე ეგრა მითხარი ძალიან ძალიან დიდხანს ზე რატო რატო იცით რატო აი სანამ ცომი ხელიდან არ მოგშორდებათ მანამდე უნდა ვზიო მანამდე უნდა ვზიო მე არ მეზარება დავდგები და ვზელ და აი ეს ხლა ჩავდე ეს არის როგორ იცით ქიშმიში არის გარეცხილი კონდიციამ მოიყვა. აი ეს. სათითაოდ ესე ცოტა. აუ რა ლამაზია. აი ამ ფორმაში ჩავდოთ, მაგრამ ეს ფორმა ის თავარი ფორმა სად არის, რითაც უნდა შევდოთ იმაში. აი ეს არის ფორმა უკვე. და რომელში? რომელში ამით უნდა შევდო? დიახ, დიახ. და და სადამდე მივიდა ტექნიკა, ვიზა, ვიზა, ვაიმე, ბრმეულები. ვიცი, ვიცი, კი არ ვიცი, მაგრამ მაინც. ნაზად, მეტი და სინაზე მინდა. აი ესე, ესე.
საოცარი პირჯვარი გადავწეროთ და დაველოდოთ როდის გამოცხება ჩვენი კურიჩი. ჩვენი მზარეული ახალი პროფესია გუგეგია. ძალიან დიდი მადლობა. და რო გამოაცხე ხე, ბასკა თან იმქოთ რაღაცნაირად ცოტა მომეჩვენა რომ წაეჭხუბე რაღაც მომეჭვენა. არა. სხვათაშორის წაეჭხუბე არა. იცი რა არის? გეჭქვით უცნაურ რაღაცას. მე არ მიყვარს ეს ბანალური რაღაცეები. ამიტომ იმდენი ვიწვალე რომ ჩემს პასკას რაღაცა სახელი შემერჩიე და ძალიან მინდოდა რომ პასკა ყოფილიყო აისბერგი. და ზემოდან არ მიყვარს ესეთი გადაგლესილი ოკ და გადამტეხილი ტიტანი. აი შეხედეთ რაც მე ამაზე ვიწვალე, აი ეს დაჭყანული როა თავზე სპეციალურად გავაკეთე რომ აი ეს არის კულიჩი ხო გია? ეს არის კულიჩი. ანუ დავეშერება. გაჭედი. აცრება ეს იქნება ძალიან კარგი კულიჩი. მე როგორ დავინახე შიგნით ძალიან ბევრი ქიშმიშები ახლა. კილი. მაგა შალიგაშვილი შემდეგ რუბრიკაში აღარ იქნება. ნახე სუნიც მომდის, იცი? სუკატი. აა სუ ქიშმიში, ხილის ასოტის ესენი და პატარ-პატარა დაჭრილი. ნუ აი ძალიან ბევრი რაღაცები და სხვათაშორის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თამარ ელისაშვილს, კონდიტერს, რომელიც მასალა და სხვათაშორის ძალიან პროფესიონალია. მუსიკოსია, ბრწყინვალე მუსიკოსი, მაგრამ ისე უყვარს თავისი საქმე, რომ აი არის და იგონებს რაღაცებს, ანუ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ნამდო თამადამეს, იმიტომ რომ შენ გაგიძლო რამდენი საათი ამ პასკას. აი ისე როგორ სიყვარულით მეთ და მე მაინტერესებს ეს ხელით პროცესი, ეს მე ვიცი რომ დიდი ხანი არის ამ პროცეს მოძელა ცომის. რატო გადაწყვეტ მანქანითაც შეგეძლო და არა ხელითო იწამე თავი. მომისმინე თავი კი არ ვიწამე. საერთოდ ნათქვამია ძალიან ხშირად ამბობენ, როცა ხელით ზელს ადამიანი, მისი ენერგია, მისი გავიღვიჭინე ხელები კარგად დავიბანე, მე არა, სხვათაშორის ერთი რამე უნდა გითხრა. მე დავიბანე ჭადის ფქვილით. და რატომ სურნელი რო არ აყვეს საპნის როცა ხელი ძელ აუძებდები მაგის აუცილებლად იქ ბეჭდები ჩემი ახალი ძებ ბეჭდები რო ჩაყოლო და გადაყვებოდა და დაშილი და ხოდა სხვათაშორის აი აქ მე ჩავდე ერთი ულამაზესი გაკრიალებული ბეჭდი ვისაც შეხვდება აი ეს სიურპრიზი მოგი რო დავიჭრით ვისაც შეხვდება ის ბეჭდი იქნება მისი და რა მოხდება? არა, ეს დასუნძირა დასრულებული შემიძლია თქო. ბეჭდის დაცვა არის ბერცხლის ძალიან კარგი ბეჭედია. ერთი სიტყვით მინდა რომ ეს სიურპრიზი. გია, მე მინდა დავამატო აქვე უღმესი მადლობა შენ ესეთი საჩუქრისათვის და ამავდროულად ხალხი უკვე წერს რომ გია არის ძალიან მაგარი ადამიანი და თუ შეიძლება გიას რეცეპტი დადეთ თქვენ გვერდზე. ჩვენ აუცილებლად დავდეთ ამ რეცეპტს. აუცილებლად და მაყურებელს სანამ გამოვაცხადებთ აუცილებლად ბატონ მათე და კაკიძეს აბარა და აი კოლეჯ იკაროს უღრმესი მადლობა რომ იკაროსი უღრმესი მადლობა იმის გამო რომ თქვენთვის სიურპრიზი მომეწყო. წავედი, მივედი. კი, დავინახეთ ეს ყველაფერი არაჩვეულებრივი ძალიან დიდი მადლობა. დაგინახა, გადაგიხდი სხვადასხვა. მე შემიძლია ვთქვა დღეიდან რომ გია შეხედეთ აისბერგი, ძიფასატელი აისბერგი. მოგესალმებით, გამარჯობა. თქვენ ეთერში ბრძანდეთ. ეთერში ხარ. გამარჯობათ, ირუჩავ მომავალ ახლობას და ბრავავს, ძალიან დაყვარლები ხართ. თუ არ ვიცი ვერ გამოხატავ თქვენ და მის სიპატიეს. დიდი მადლობა. გია, აი ძალიან საყვარელი ხარ, მე წარმოგვიდგენი შეასრულები ვარ. გაიხარე. თანიც მადლობა ძალიან საყვარელი ხარ. ისე დავინტერესე თქვენი რეცეპტით. თუ არ იქნება რამე უღერგული, არა მე ჩაგვატერიოთ რომ არაფერს არ გამიკეთებია, მაგრამ ახლა უნდა გავაკეთო ის ლამაზე დაკეთების ყველაფერი. აუცილებლად არ დაკიდოთ ხურმილი პროდიუსერი ჩაგაწერინებ და Facebook-ზე დავდებ აუცილებლად. პროდიუსერს უთხრა და პროდიუსერმა შეიძლება დარეგო პირა გიას პირა ნომერზე და სახში გამოძახები. სახში გამოძახები გია მოვა გასაჭირო. თქვენ იცით რა არის? თქვენი უბედურება ის არის რომ მე ამ გლიცინ ამ გლიცინ გლიცინში ვსწავლობ ბევრ რაღაცას. პასკის გამოცხობას ხო ვისწავლე? 50 წლის ასაკში შენ თუ პასკის გამოცხობა ეხ მე ვიცი პასკი. არა, მე რა, მე უკვე კარგად დავამხეცე ეს და ბოლოს პასკით ვიბაჭე ქუჩაში რომ გამოივლი თქვენ ამაყები და მე ქუჩაში ვიდგები პასკით. მანამ არ გეტყინოთ არაფერი. ისე სხვათაშორის მოდი ჩემი გაგაცნობთ კიდე და ისე ვისაუბროთ აი ავსტრალიაში მაგალითად.
ერთად, რო ყოველი ოჯახის წევრი ერთად არის. ამ დროს სხვათაშორის არ მუშაობს არაფერი აბსოლუტურად, არც მაღაზიები, გჯურნალ გაზეთებიც კი არ გამოდის. ადამიანები არიან დაკავებული ერთად ყოფნით, ან ოჯახის წევრები, ნუ ბუნებრივია, ვერ ხვდებიან ერთმანეთს. აი ეს დღე არის რაღაც ერთად შეკრების, მოფერების, სიყვარულის დღე და ნუ მოკლედ აი ესე ხვდებიან ავსტრალიაში. რაც შეიძლება პორტუგალიაში, სოფლებში დღემდე შემორჩა ტრადიცია, რომელიც ასე აისახება, ნუ მღვდელი მიდის თითოეულ ოჯახში და ასე ალაგებენ სპეციალურად სახს, ასუფთავებენ, აკეთებენ საჭმელებს, ესე სუფრაზე არის რა თქმა უნდა ეს ყველაფერი და მღვდელი აკურთხებს და შემდგომში უკვე ხდება მისი მირთმევა. და ნუ იტალიაში არის კი არის კათოლიკური ქვეყანა, მაგრამ ძალიან მომეწონა ერთი ესეთი თქვათ, რომ აკეთებენ თუ აცხობენ თურმე თოჯინას და აღდგომის მარხვაში რამდენი კვირაც არის, იმდენჯერ ახოვენ ამ მემას რაღაც თოკს და შემდგომში ეს ყოველ კვირას წყვეტენ ამ თოკს და როდესაც ბოლო თოკი მოწყდება, მარხვაც მთავრდება. თქვენთვის რა არის აღდგომა? რა შეგძნება, როდესაც აღდგომი წყინვარი დღესასწაულ და საფოლზე გასვლას სადაპირებთ, ანუ აღდგომას ასწრებთ? ძალიან მოკლედ გეტყვით ერთ რამეს. 2000 წელი ჩემ სიცოცხლეში არასოდეს არ დამავიწყდება. მე ვიყავი ისრაელში და მე ვნახე აი ეს ყველაფერი და ეს იყო შტამბეშტავი და წარმოიდგინეთ, მე რომელსაც ძალიან ბევრი ლაპარაკი მიყვარს, გიორგი, ჩამოვედი და დუმდი. ერთი კვირა მართლა არ ვლაპარაკობდი და ვერ წყვებოდი. და შარშანდელი აღდგომა არ დამავიწყდება. კარებზე არის ზარი და აი უზარმაზარი აი ამ ხელა ლანგარი, ძალიან დიდი ლანგარი არის დათესილი, ხორბალი და დევს ერთი სირაქლემას კვერცხი შეღებილი და მომართვა ქალბატონმა ნანა პატარა კაციშვილმა და აი იმ ხელა სიურპრიზი იყო ჩემთვის და ისეთი ბედნიერი ვიყავი. რამდენი დღე ჭამე კვერცხს? არა, ნუ ახლა ჭამე სიმბოლო და აი კარგი ჭამე, მამაცადე. მე ავტოვანებული ვყვები ხელოვნების ნიმუში, ადამიანმა სიურპრიზი მომიწყო და რამდენი ჭამა. და მე ხოვყავდი გაგზავნილი საჭმელი. არა უშავს. მე მგონი ამას სუშია და იმიტომ იძახი შეძერო. და ეხლა მე თქვენ აი მე ხო ვიცოდი რომ თქვენ ხართ მზაკვრები. და ხო ჩემ სიურპრიზ არ მიიღებდით სიურპრიზად. შენ გონია რომ მე და გიორგი ვართ რაღაცნაირად დაძმანი. გავართ ერთმანეთს. დაძმანი? ვეთ ერთი კულიჩი რატომ მოიტანა? თქვენ ხართ გერები. საერთოდ რატომ მოიტანა ერთი კულიჩი? დამაცადეთ. გავჭრა და ნახევარ. მოდელი ადგა. სიუჟეტი მაქვს თქვენთვის ახლა. და ნახეთ. სასწაული. გაუშვით. მოგვიწესკაც. ეს დააკეთებ. ისეთ საინტერესო რამეს უნდა გაუკეთო მაკას და გიორგის თავიანთი პორტრეტები. ვიფასო ჩემო საყვარელო ადამიანებო, ეხლა ამას ორ ნაწილად გავხრიჩავ ესე. დაიცადე. ეს არის გიორგი, ეს არის მაკა. ეხლა უთხათ ჯერ გიორგის. აი გული მოვიოხო. ო როგორ ყვირის გიორგი? როგორ ყვირის? აი ესე. მაკა მოთმინები. ელოდება. არა, ესე იგი წარმოიდგინეთ, სომსო დავარქვი გიორგის სახელმა არ მემორჩილება. ცით, ესე იგი სომიც კი, აი სომიც კი არ მემორჩილება. შეხედეთ, გიორგი ნაზღაიძეს უყურეთ რა ბედნიერებად. ერთი თვალი შუბლზე. პროფილში ნახეთ, პროფილში. აი და წავედი შევდო უმელში.
აი ეს არის ღუმელი, სადაც არის ვინიციის ღმერთმა უთხრის რამდენი გრადუსია, გადმოვწიე და მაგა და გიორგი ღუმელში. აჰა! ეს ცხვირი აუწიოთ მაკას, გიორგის წამოვარტყათ თავში და სა. დაიწყო. რა არის რა? ჩემი ცხვირი სად არის? ჩემი ცხვირი შენ. მე ჩემს ასი წამწვევი ჩემ მაგა დიდი ცხვირია. აი ეს ქვე. ნაც მე რა ვაკაიო. ვაიმე მაკა, ვამახიჟე იცი რა ვეთქვი. სუეთ. ურტყი ჯავში, ურტყი მაინც ეს. არა, ეხლა აი ჩემს სიმამაზეც ვერაფერი ვერ დაშრე და დაანგრევს. ეხლა უდა მოგი და გაკაცო. ჩემო საყვარელო. მე ვერ აღვიგე მაგარი. მაგარი ადამიანი ხარ. ძალიან მაგარი ხარ. აი ესე იგი, ისე מחალისე, ისე מחალისე რო არის. როგორი ბედნიერი გახადე შენ აზრაი დღე. ჩემო საყვარელო მაყურებლო, შეხედეთ როგორი ბიჭღვირია. თან გას ხო მაინც. არა. ეს საჩი როდა? ჯეჯიში როდეს თან ჯეჯი. ეს უკვე სერიოზული, სერიოზული. უმეტეს სიმადობა, ძალიან მეორე ვიცინე და მადლობა ასეთი საჩუქრისა. და სხვადასხვის ერთი რამე მინდა რომ გითხრათ. ეს შეგიძლიათ. აბია მაგრა ერთობი ჩვენზე რა. ო, რას ერთობი გარტობა იყო გამარჯვა და ხელი მткиოდა. როგორ შეგწი ღუმელში და დაგწვი? იცი რა არის? სხვადასხვა არა, მომაყოლეთ ახლა აუცილებლად უნდა თქვა. ესე იგი, ნუ ხო ზილ გიორგის ცომი რა შვებოდა არიცი? აი ესე გავაფრთხელებდი ისა. ეს აუმორჩილე. ეს პირი ერთი ცომისგან ვაკეთებდი ორივე. ეს არის პიგმალიონი, გალათეა, გამოძერცა. აი ეს. ხო ხედავ, ცომიც კი არ გემორჩილება, რასაც გიორგი ნაზღაიძე კი არ გემორჩილება. ერთი ცომი დავაკეთე ორივე, ეს აი ესე იკუნტებოდა და შენ იწლაწებოდი. აი ეს. მარა ისე რა არ გამახსენდა. აი დააბელი, ერთი დედმამიშვილი. ხო იცი რა გამახსენდა? ჩინეთში როა რო ურტყავენ მას დირექტორის მაგივრად რაც მე თქვენ ცომს ურტყიეს. ოღონ ძალიან მინდოდა ეს გამეკეთებინა. გოგო რა შვებოდა ჩემს თვა მისტიკა. გადმოუგრიხავ. გადმოუგრიხავ თავს ესე დაზღაიძეს. გადაუგრიხავ მაინც. ძალიან. შენ მინდოდი ლამაზი, მაგრამ აი დახე ცხვირად. აი მინდოდი ლამ. თან ორი თვალი რომ აქვს ესეთი. მე მართლა არ ვიცი. სხვადასხვის ნაცემ. და კიდე საჩუქარი გაქვს რა მე? სხვადასხვის ქალბატონი თამარი ზამსახურება ორი თვალი რო გაქვს, იმიტომ რომ ცალ თვალს გიკეთებდი აქ შუბი. ეს ცალი თვალი უფრო კარგია მე. ეს უნდა გავაფორმოთ. ხო. ეს რჩება სტუდიაში. ანუ მე არ აი ეს ორი პატარა შეგიძლიათ ახლა რო გაქვალთ მშვიდები რო იქნებით. აა ვაიმე არ ჭამა. არა, სახში მიმოთ. სახში უნდა წაიღოთ. ეს არის სერიოზულად ჩემი მთელი ენერგია, სიყვარული, სიხარული ლოცვადებს ამ პასკაში. უღრმესი მადლობა. ესე იგი, ქვენ ისვენებდით შაბათს, მე ვიყავი გადებული შარაზე და არიცით როგორ არავინ არ მეხმარებდა. ჩვენ გავედებოდით შარაზე. უღრმესი მადლობა ასეთ საჩუქრისათვის. მადლობა დიდი რომ მაკა დაამსგავსე ისევ მაკა. იცით რა შეა საქმე? მე მაინც ფიქრობ რომ აი ყველაფერის და მიუხედავად შენ ძალიან ძალიან მაგარი ხარ. ძალიან ბევრი კონტექსტია მაგრამ მაინც დიდი მადლობა. მაინც უნდა თქვა რომ ქალბატონმა თამარმა როცა მე ამ ჩიტებს ვაკეთებდი გაოგნდა გაოცდა და სხვა ეს რეცეპტი არ იცოდა, ნუ ახლა რაც იცის პროფესიონალია იცის, მაგრამ მე ჩემი იმერული მაყარანცხობით ეს ყველაფერი ბავშვობიდან ვისწავლე და აგერ. და დაგინდო ხათოს გაბატონმა თამარმა დააგინდო კიდე რომ ცხვირს აკეთებდა ხოდით. თან ჯეჯილში რომ ძივარ ნაზად. ვაიმე, აი ახლა მაგის მოფიქრება არ გინდა. ჯეჯილი დავთესე. მოგიწყეთ ყველაფერი არ იცის. ახლარელო. გია მადლობა დიდი, აი ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში რომ გააკეთე კულიჩი, მეორე ის რომ გამაკეთე ასეთი და მაინც არ ვერ დამამახინჯე და ძალიან ლამაზი ვარ და ძალიან კარგი ვარ და მადლობა პასკისთვის ასე საჩუქრებით.